პრეზიდენტი ბათუმის საზღვაო აკადემიას ესტუმრა მიხეილ, სააკაშვილმა მეზღვაურებს პროფესიული დღე მიულოცა და აღნიშნა, რომ ისინი ქართული საზოგადოების მნიშვნელოვან ნაწილს წარმოადგენენ. პრეზიდენტმა ბათუმში მიმდინარე მშენებლობებზეც ისაუბრა და თქვა, რომ ზღვისპირა ქალაქი განათლების ცენტრი უნდა გახდეს. მალიკი განვითარდება ფოთი და აშენდება ახალი უზარმაზარი საწარმოები, განაცხადა მიხეილ სააკაშვილმა და დღესა და შადრევნებზე საუბრის გამო სოციალურ ქსელში მიღებულ შენიშვნებსაც გამოეხმაურა. სოციალურ ქსელებში აი გუშინ ჩავდიოდი რაღაცებს და კითხულობდი, ერთი ქალბატო იმცერს, რომ უფ, რას შეგვჭამეთ ერთი და იგივე რაღაცები. გავიგეთ ახლა, რომ 21 საუკუნეში აღარ არის დენის პრობლემა. მეც მომწონს ბატონო ეს შადრევნები, მაგრამ 21 საუკუნეში რას გვამადლით ამას? ქალბატონი ალბათ აი ესე არის და ვერ ამჩნევს შადრევნებისგან და ვერაფერს, შადრევნებს გაუგია. 21 საუკუნეში დენი მართლა არავის არ უკვირს, თუმცა 21 საუკუნეში ცხოვრობით ვარდების რევოლუციამდე, როცა არც დენი ქონდა, არც გაზი და არც წყალი უმეტეს ადგილებში. ჩვენ ეპოქაში ეს არის არამხოლოდ დენი, გაზი და წყალი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია სამივე. ეს არის ახალი ქალაქები. არასდროს ეს ქალაქი არ აშენებულა ასეთ ტემპით, როგორც შენდება ახლა.